რაღაცა რო დგას spotlight-ში, ანუ ყველა რომ რაღაცას უყურებს, ყოველთვის რაღაცას აკრიტიკებენ. რა თქმა მით უმეტეს სხვა მხრიდან რომ მოდიან ტიპები. მე არ ვაკრიტიკებ, ერთი პრობლემა რაც შეიძლება იყოს, კროსფიტი, როგორც თქვენ იცით, ანუ არის მაღალი ინტენსიური გადამული ვარჯიშები ბოლოში რა მეტკონები რაც არის რა, სულ არ არის. ე ხალხმა არ იცის, რომ კროსფიტში ძალოსნური ვარჯიშებიც არის, რომ აი ხუთჯერ აწიე რაღაცა ისვენებ, ხო? არ არის სულ ის გადამული. ჩვენთან რაღაცა high intensity ამ HIIT-ს დაერქვა კროსფიტი. ხო, დაერქვა. რაც არ არის. ეგ ცალკე ხო, მაგრამ ეგ აქვთ ბოლოში, როცა ვარჯიშობენ გამძლეობაზე და კარდიოზე. ხო და მაგ მომენტში შეიძლება ვიღაცამ ერთ-ერთი ვარჯიში ჩაგისვას სნეჩი. და ჯარჯის საყვარელი ვარჯიში სნეჩი. ეს არის ოლიმპიური, აი ტალახაძე რასაც აკეთებს, რასაც წლები ჭირდება რომ დაამუყავო და ეხა უყურებ და დარჩენილია 5 წამი და უნდა მოასწრო 10 სნეჩი, 40 კილოთი. დაღლილი ხარ, ვერ ფიქრობ რაღაც და ააგდე რაღაცა აი ფური რადგან არის და არის 20 კაცი და არის ერთი მწვრთნელი, ხარისხი ვერ კონტროლდება. მართალია. და ანუ ვიღაც აკეთებს, აი მე ნაცისტივით კი არ ვიძახი, რომ ესე უნდა გააკეთო, მაგრამ ბიჭო, 30-ს რო გააკეთებ, ესე და რა ქვია, დარბაზის კუთხეში დგას იქი და არ გიყურებს ტიპი, როგორ უნდა შეგისწოროს, ან იმ მოკლე დროში როგორ უნდა მოასწროს.